I came to Bangladesh to see this beautiful country. I think it's amazing and I would say ბანგლადეში. ქვეყანა, სადაც მუდმივად ქაოსია. ვერ გავდივარ ბიჭო. ადგილი, სადაც გარშემო ყველაფერი ხმაურობს. ტუკ-ტუკის სიგნალებიდან დაწყებული, ადგილობრივი ბაზრობებით დამთავრებული. ბუტ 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 ბუტ. ადგილი, სადაც სიღარიბე ყოველდღიურობის ნაწილია. აქ წესები არ არსებობს. ადამიანები ქუჩაში მოძრაობენ ისე, როგორც უნდა. და თუ კი ტუკ-ტუკში ფეხს შედგამ, მზად უნდა იყო ავარიისთვის, რადგან აქ ავარიებიც ჩვეულებრივი დღის ნაწილია. მე ხელი კიდე გამომტყვა ბიჭო. შეძბობას მიზავარ. მუშაობს ყველა, მოხუციც და ბავშვიც. ქვეყანა, რომელიც დაბინძურების დონით ტოპ სამეულშია მსოფლიოში. ყრია ნაგავი ყველგან. ქუჩაში, ადგილები სადაც დავდივართ, თუ მდინარეში. სადა ვართ, რა ხდება? თუმცა ამ ქვეყანაში ადამიანები ყოველთვის იღიმიან. იღიმიან მაშინაც კი, როცა არაფერია. დაიმპა! დაიმპა! სწორედ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ეს ქვეყანა არის დასახელებული ერთ-ერთ ყველაზე ნაკლებად მიმზიდველ ადგილას ტურისტებისთვის. აქ შეიძლება დღეები იარო ისე, რომ ერთი ტურისტიც არ შეხვდეს. მაგრამ მე რისი გიგი ვარ ეს ყველაფერი თუ ჩემით არ გამოვცადი. დარი მაგრა! დარი მაგრა, დარი მაგრა, დარი მაგრა, დარი მაგრა, დარი დარი მაგრა, დარი დარი მაგა, დარი მაგა, დარი ბანგლადეში სიგიჟეა, რომელიც უნდა ნახო და შეიძინო. მე სწორედ ამ ქაოსში შევაბიჯე კამერით, რომ გაჩვენოთ ის, თუ როგორია რეალურად ბანგლადეში. გამოვცადო ადგილობრივი ტრანსპორტი. Come here. გურჯისტან! გულისტან! Yeah. გავაგემოვნო ბანგლადეშური არც თუ ისე სუფთა სტრიტ ფუდი. Yeah. It's dirty. Ah, dirty. Dirty, so no. და მესამე. ვეცადო, რომ გადავრჩე. ამ ვიდეოს გენერალური სპონსორი კი გახლავთ ამბასადორ ბეტი, გაჩერდით. ამბასადორ ბეტია სპონსორი. აი ესე შეიძლება დაწყებულიყო ჩემი ვიდეო. თუმცა დღეიდან ჩემი სპონსორი გახლავთ TBC დაზღვევა, რომელიც იზრუნებს ჩემს ჯანმრთელობას. და TBC დაზღვევა არა მხოლოდ ჩემს ჯანმრთელობას ზრუნავს, არამედ ჩემს ჩემოდანზეც. რაც იმას ნიშნავს, რომ მე თუ ჩემი ჩემოდანი დავკარგე, TBC დაზღვევა დამეხმარება და ამინაზღაურებს ამ ყველაფერს. ასე რომ თქვენც თუ მოგზაურობას გადაწყვეტთ, არ გადაუწყდეთ, რომ შეიძინოთ TBC დაზღვევის სამოგზაურო პაკეტი და იმოგზაუროთ თავდაჯერად. ეხლა დროა ბანგლადეშში მოგზაურობის. ეს ბანგლადეშია, მეგობრებო, ბანგლადეში. დღევანდელი ჩემი გამოწვევა კი მდგომარეობს შემდეგში. პირველი, უნდა გამოვცადო ყველანაირი ლოკალური ტრანსპორტი. მეგობრებო, აი ესაა ცხოვრება. მეორე, დავაგემოვნო ბანგლადეშური უგემრიელესი სტრიტ ფუდი. ხო, არა, არა. ხო, ფუზი ჩავარდა შიგნით. Delicious. და მესამე, გამოვცადო აქტივობები, რომელიც ლოკალებისთვის ყოველდღიურობის ნაწილია. აი ესეთ ადგილას მოვედი, თბა რო შემიჭრა, აი პირდაპირ ქუჩაში, არც მეტი, არც ნაკლები. თუმცა მექნება ერთი პირობა. დღეს მე ვიმოგზაურებ ბანგლადეშში მხოლოდ და მხოლოდ 50 ლარი. აქ რამდენია 50 ლარი უნდა გავიგო ჯერ. აიცა, ო, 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 ო. აუ. ჩემი მოგზაურობა დაიწყო ძალიან გიჟურად. თუმცა ამ ყველაფერს ცოტა მოგვიანებით მოვკეტებ. ვაიმე, ვაიმე! ალაჰ აკბარ! მანამდე კი ჩემი პირველი დავალების შესრულებას შევუდგები, რომელიც არის თმის შეჭრა ქუჩაში. აი ესეთ ადგილას მოვედი, თბა რო შემიჭრა, აი პირდაპირ ქუჩაში, არც მეტი, არც ნაკლები. რაღაც მხრივ კი ვფიქრობ ეხლა რო შევიჭრა, რამე არ შევიდეს შიგნით, მაგრამ არ ვიცი. ბანგლადეშში ქუჩაში თმის შეჭრა ძალზედ გავრცელებული პრაქტიკაა. ასევე ხშირია ის ფაქტიც, რომ ერთი მომხმარებლიდან მეორეზე გადასვლის დროს ისინი არ ხმარობენ არანაირ სადეზინფექციო საშუალებას. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე თმა შემეჭრა მხოლოდ მაკრატლით და თავი ამერიდებინა რაიმე უფრო ბასრი საგნისგან, როგორიც არის ბრიტვა. How much for? 200. Okay, after him I go. How are you? English? No English? პასუხს ზოგი არ მცემს საერთოდ. ვერ ხვდები. მელაპარაკება, არ მელაპარაკება. მთავარია გიყურებენ. ხო, ანუ თან ანუ ხო რაღაც ხო ეუბნები და შენ აბა ეხა ეს არის მეგობრებო საუკეთესო პარიკმახერი მთელ ბანგლადეშში. თან გარეთაა ქუჩაში, მაგრამ იჭერს, მაგრამ არ ვიცი როგორ აუხსნა. Here, short, short. ო, ჩუქ ჩუქ, here, ჩუქ ჩუქ ჩუქ. აქ ორზე, იქ ექვსზე. ზუსტად. აუ დაგერხათ. ვაფშე არ მყარდა შეჭება. ვერც აუხსენი როგორ მინდოდა. თმის შეჭრა მინდოდა. როგორანაირად რა მნიშვნელობა აქვს. რამე რო ავიკიდო. აი მართლა ერთი გაჭრა მინდა ერთ პატარა და. იცი რა ლამაზ გადაუყი არ? ხო. გაგიждებია გოგოები რო ჩამხვალ ბათუმში. Haircut, good? Haircut? Haircut. Haircut? Haircut. Haircut? Haircut. ეს რა ბინძურია წარმოიდგინეთ? გაგენძრა მე მგონი შეჩება. იმენა. თუმცა აქ მე ერთი ფაქტი ვერ შევნიშნე. მადლობა კიდევ ერთხელ ამბასადორ მეც, რომ ჩემს გვერდით იდგათ ესეთ გიჟურ მოგზაურობებში. აქ 200 არის დოლარი და 70 სადღაც ჩემი გამოთვლებით. Thank you very much. Appreciate. თიფი დაუტოვოთ. აჰა. Tip for you. Thank you bro. Bye bye. ანუ 3 დოლარამდე დავხარჯეთ თმების შეჭრაში. რა მაგრა მაქვს თმა? ჰა? How you like it? Like it. So good. So good. What's this? This. What? აა, შემაი. ეს არის თაღლითი, თაღლითია. Good flavor. Bye bye. ეხლა შემდეგი აქტივობის დროა, მე ვაგრძელებ. ეი! ვინაა ბიჭო? ეი! მიდი გაიკიდე. სახელით მომართეთ ბიჭო. გიგი ვარ on the road. ახე როგორ მიხდება? კანტრი? ჯერმანი. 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 ბერლინ, ფრანკფურტ. ფრანკფურტ, ფრანკფურტ. ამის შემდეგ კი დრო მოვიდა დამეტესტა ადგილობრივი ტრანსპორტი. და ჩემ პირველ სატრანსპორტო საშუალებად ავირჩიე ტუკ-ტუკი. ნაზირ ბაზარ? How much? No? Nazir Bazar? Nazir বাজার তুমি যাও ওরা যাও। Where are you going? Nazir Bazar. Nazira Bazar. কত চাইছেন? হ্যাঁ? Why not? Too much expensive. How much he said? He said 150. It's a lot? The regular fare is about 80. You don't want Nazir Bazar? Nazira Bazar বংশালের সামনে। চলেন। How much? Come on, local price, bro. How much? How much? 60. 60. Okay, thank you, brother. წავედით. ბანგლადეშში ტუკ-ტუკით მოგზაურობა არის ერთი დიდი თავგადასავალი, რადგან გზად შეხვდება ძალიან ბევრი ადამიანი. How are you? How are you? Good? I'm better. We should drink one day, bro. მე მგონი ესენი არ სვამენ ამავე. აა, როგორ ახარ, ჰა? სად დაიკარგე რა დავლიოთ ბიჭო ერთი. Bangladesh. Bangladesh. How are you? I'm fine. Nice to meet you. Nice to meet you too. Come to Nazir Bazar. Nazir Bazar. Let's come. We have space. We have a meeting here. Where you have meeting here? რა ხდება? შეხედეთ. I have a lot of people here. You are missing the best day of your night. Oh, okay, yeah. no problem. How are you? All good, good. Go, go, go. It's green. ბონდო, ভালো How are you? How are you? აი, ჩემი ძმა, შემოგევლე. აა, გილაპარაკ, გაერთე. რა ადგილია ის არის? ერთობი, მა ტუკ-ტუკში. How are you, bro? All good? ნახე, ნახე, ვიღაცა გაიჩიტა უცებ. აჰა, დარინ ბანგლა? দাড়ি পাল্লা। დარინ ბანგლა. Bangladesh ბანგლადეშ! জিন্দাবাদ। დარინ ბანგლა, დარინ ბანგლა, დარინ ბანგლა. აქედან ვეღარ წავალ, მე მგონი. ალა, ალა. Let's go, let's go, let's go. Okay. დაგვეხევა, წავედით. შემოგევლე, hello, hello. Hello. დაგვერხა მე მგონი. დარინ ბანგლა! დარინ ბანგლა! აა, თქვენ გენაწვალეთ. აა, ჩაარტყი ხელი, ოპა! ეხლა მოვედით ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ბაზრობაზე, ნაზირ ბაზარში, სადაც შეგვიძლია სტრიტ ფუდი დავაგემოვნოთ. დავიწყოთ მეგობრებო, ჩემი მოწამლა იწყება. Good here, good food. Huh? Good food. Good, Good. Good, good. Good, okay. I'll try. ბანგლადეშის სტრიტ ფუდი აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე ბინძური სტრიტ ფუდი მსოფლიოში. აქამდე მე პაკისტანში დავტესტე ჩემი თავი, თუმცა როგორც ამბობენ, ბანგლადეში სულ სხვა ლეველია. ამიტომაც გადავწყვიტე აქაური სტრიტ ფუდის დამეგემოვნებინა, რომ სრულად შემეგზნო ბანგლადეში ჩემში. თუმცა ამ დავალებას მე ყველაზე მარტივიდან დავიწყებ და ნელ-ნელა გავართულებ. მაგარი ადგილი გავალ. What's here? Chicken, beef, Beef. Beef. Tasty. Okay. Chicken. Okay, and Biryani. This one. აუ ის ჩემი ცხიმი ნახე. Yes. ყველაზე ცუდი. One. Packet, How packet. much? 150. Okay. No problem. I'll eat from here. აუ არ დადონ მაგაზე. იყოს აქედან შევჭამ. I'll eat from here. Thank you. Can I sit there? Yeah, you can. Okay. We can sit next to each other. Yeah. Come sit here. Okay. Wait, I'll wash my hand. Yes. აქ შამპუნი არ არის. აუ რა ჭუჭყიანი ხელი მაქვს. So how you eat? Like you take? You can serve in the plate, so that's way. I will serve here. Yes. So bring it first. Bring the rice first. Okay. More rice? Yeah, more rice. ხელი პირველად ჭამ. Give it to me. Then Squeeze. squeeze it. Not me. Okay. Push. Like come. Okay. Push. Close it together. Okay. Push. Then it will come like this. Then you eat. It's good. I like it. მართლა კაია? მეგობრებო, მართლა კაია, ძალიან მომეწონა. მიდი გიგი, მიდი უბლაყუნე. მე კმაყოფილი ვარ ამ ადგილით და დავუწერდი 10-დან 8-ს. ორი დააკლე. ორივე სისუფთავეში. დანარჩენი კაი იყო. ამის შემდეგ მალევე გადავედი შემდეგ კერძზე, რადგან ჯერ კიდევ მშიოდა. One, how much? 20 taka, 10 taka. What it is? What's the name? ბუტ. Boot boot? Chola, chola. Tula, tula boot. Okay. I'll try here. Tula boot. რა რითია გაკეთებული? რანაირი კვერცხია? I'll put. თუ რა სუფთა იქნება? ჩემი ინგლისური წიგნის ფურცლები აქ არის ამოსული აი შეგიძლიათ ინგლისური აქ ისწავლოთ, აი got became I'm having my homework and hope you too. მაგიტო იციან კარგად. ეს მომცა ყდა არის ინგლისური წიგნის. Good, good. აი spicy, spicy. ჭვავ ხალხი რო გიყურებს ვერ მიიღებ რა ისეთ გამომეტყველებას რომ აი ძალიან ცუდია, ჰა. ეს რა არის? ეს რანაირი კვერცხია? მოდი ათში გაჭრა შეჩი. არა. კაია, მოდი. ბიჭო, ისედაც ხელი მაქვს მოტეხილი. კვერცხი არის ხელზე ეგრევე მოქმედე, მოდი. არ მინდა. ძალიან კაი. არა, არა. დამასულია. ნაცხარია ბიჭო, ხო არ გადავ. Thank you. Next time we eat together. Yeah? აბა, აბა. აბა. ამის შემდეგ კი შემდეგი აქტივობის დრო მოვიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ცხენზე გასეირნების დროა. How are you? I come there. გიგი რა გინდა მანდ? ვეუბნებოდი მაღლა უნდა ავიდე თქო. ეხა დაიძრება ეს და იმენა წავიდა. გიგი ჩამოდი ჭამე და ადი. მაგარია, მაგრა ვერ ტობ. მიშველე შეჩემა ერთი ხელი მაქვს. აი, ბანგლადეშ ზემოდან თუ არ გადახედე. ზემოდან სულ სხვა არის ბანგლადეში. ლამაზია რა. ზემოდან ყოფილა ლამაზი. How are you? How are you? Come, come, come here. Gurjistan. Gulistan. Yes. Yeah. Exactly. ოგონა, აი, ამო, ამო. ვაიმე, ვაიმე, გადმოვარდა. ამ ვიდეოში კამერამენი ვარ და ეგ მახარებს, ეგენი არ კვდებიანო. იმედია. ნახე, აა, თავი ჩაწიკე. ოი, აა! რა მაგარი ადგილია. ნახე, ჩემიო. ესაა მეგობრებო, ცხოვრება, სიცოცხლე ჩხებს ბანგლადეშში. I jump on the horse. Whee! I'm Zorro, Zorro. Change, change. Thank you very much. ამათ შეხედე როგორ მიყურებენ. ჩვენი ძმები არ არიან კაცო ესენი? გაჩერდნენ მიყურებენ. პაბლო, პაბლო. ხო, როგორ ახ? შემოგევლე. რა მაგარი კეთილი ღიმილი აქვს ყველა შეხედე. კეთილები არიან. ეს მაქანა კაცო, ქარ ვერტიკალზე არ გადაამოწმეს. ორი ავარია უწერია და მე მგონი ერთ სამი ექნება რა. მეტი არა, ხო? მშვენიერ კონდიციაშია. და ალბათ გაგიჩნდა კითხვა, თუ რა არის ქარ ვერტიკალი? პირველ რიგში გეტყვით, რომ ქარ ვერტიკალი არის ბანგლადეშის ტურის მხარდამჭერი. და მეორე, ეს არის პლატფორმა, სადაც უბრალოდ შეგიძლიათ ჩაწერო მანქანის ვინ-კოდი და ეგრევე გაიგებ, იყო თუ არა ნაავარიები, რამდენჯერ დაარტყეს, რამდენჯერ გაყიდეს, არის თუ არა დანაძინი და თუ კი ვინმე შენ დასკამერებას დააპირებს, შენ შეგიძლია მიხვიდე და უთხრა. ხუთჯერაა დარტყმული ძმაო მათ ყუებ. How many car accident? 15 15. ქარ ვერტიკალზე წერია რომ ორჯერაა ნაავარიებიო. მართალია? პონო? პონო. ამიტომაც, თუ გადაწყვიტავ მანქანის ყიდვას, არ დაგავიწყდეს გადაამოწმო ქარ ვერტიკალზე და გამოიყენო ჩემი პრომოკოდი გიგი on the road და შენ მიიღებ 20%-იან ბაზრდაკლებას. შემდეგი დავალება კი იყო ადგილობრივი ლიმონადის დაგემოვნება. How much this? 10 taka, 10 taka. 10 taka. Okay, one. ნახე, კოქტეილ, ბალერინა, კაპუჩინა. Clean glass? Clean glass. 100%. Yes, 100%. წამლის გემო აქვს ბიჭო, იმას რო სვამ, ვიტამინს. ლიმონი, მარილი, აი ძალიან ბევრი მარილი და რაღაცაა ჩაწურული. ამ ჭიქით ვინც ჩემ არხს გამოიწერს, რაღაც გაგიმარჯობ, მეგობრებო, გაგიხაროთ დღეს ვახ. თუ ეს რა, ანუ აა აუ რა იყო ეს ბიჭო? აი არა არ ვერ აღწერ. ხო შეიძლება რომ რაღაცას მიამგვანო. ვერ მიამგვანებ ვერაფერს. საშნელებ. უკარგეს ქვეყანაა ხალხო, ყველანი ჩამოდით ბანგლადეშ, ბანგლადეშ! ე აბა რა შეგენაცვალე. აი ერთი უნდა იყვირო ყველა ყვირის მე. ე ე ე ამის შემდეგ კი გადავწყვიტე ჩემი შემდეგი სტრიტფუდი დამეგემოვნებინა, თუმცა გზად გამოიწერა ჩემი არხი. გამოიწერა. როდემდე მეგობრებო, როდემდე უნდა იყოს ესე? ბანგლადეში უნდა გავამწყინოთ, უნდა გავამთელოთ. აი, თქვენ გენაცვალე. ბანგლადეშ, Bangladesh, Bangladesh Jamaat Islami. Is ვაიმე, ვაიმე. ალაჰ აკბარ. ჯინაჰა. გადავიწიოთ რა, გადავიწიოთ. What's happening? What are you protesting? Trump or Putin? Who will win? Oh, it's very much. It's my it's important your make. Against government. No. Government good. Yes. Government good. Peace with who? I will future government. იმის მიუხედავად რომ ვცდილობდი გამეგო თუ რას აპროტესტებენ, ყოველი ჯერი უშედეგოდ სრულდებოდა. Let's go, bro. We have to make Bangladesh again great again. Come, give me hand, bro. რადგან არაფერი არ მესმოდა, გადავწყვიტე მეც მათი ნაწილი გამختارიყავი და შევერთებოდი ამ არ ვიცი რას. გაჩე, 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 მოდი, მოდი. Stop, stop. წავედი, წავედი. აქეთ, აქეთ, აქეთ. მოიწი, მოიწი ბიჭო, მოიწი. ამ დროს კი უკნიდან მომესმა ერთი ადამიანის ყვირილი, რომელიც ამბობდა გარიმ ბანგლას და გადავწყვიტე მეც ავყოლოდი ამ სიტყვებს. დარიმ ბანგლა! დარიმ ბანგლა! დარიმ ბანგლა! დარიმ ბანგლა. ეს არის სიტყვა, რომელიც ჩემი ტვინის ლექსიკონში ამ დროისთვის არ ეწერა. დარიმ ბანგლა! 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 და ეს იყო პირველი მომენტი, როდესაც დავფიქრდი ბანგლადეშში გადმოცხოვრებაზე. I came to Bangladesh to see this beautiful country. I think it's amazing and I would say Darim Bangla, Darim Bangla, Darim Bangla, Darim Bangla, Darim Bangla, Darim Darim Bangla, Darim Bangla, Darim Bangla, Darim Bangla. ცუდად ვარ! ძალიან ბევრი ხალხი გაიჩნდა უცებ. ვაიმე! ისეთი ვაიბი და ხონდი აქ რომ აი ეს ყოფილა საუკეთესო გახსნა მსოფლიოში. How are you? How are you? Darim Bangla. და ესეთი აქტივობის შემდეგ, რაღა თქმა უნდა, გამაგრილებელი სასმელი იყო საჭირო. ამიტომაც გადავედით ჩვენ შემდეგ დავალებაზე. How much bamboo juice? 20, 20, 20. 20. Give me one. Cold, cold. Thank you. მოდი ვიქნები ორიგინალური და ვიტყვი რომ მოდი აი ამ ჭიქით ჩემ გამომწერებს გაუმარჯოს, რომლებიც ეხლა ზიხარ, ჭამთ, რა ტკბებით ამ სანახაობით. შემოგევლეთ ყველანი გულში ხართ. მე რას ვსვამ, თქვენ რას ჭამთ, ა? გემრიელად ჭამთ ალბათ ეხლა. ძალიან ტკბილია. და ქაფიც რო არ რაღაცნაირია. მაგრამ ეს ქაფი რო არ იყო და ცივი რო იყოს, გამოიწერეთ არხი მეგობრებო. თორე ეს როგორც დაილევა, ისე დაილევა ჩემი სული. რაც ნიშნავს იმას, რომ არც ერთი არ დაილევა. Do you want? Don't. No. Don't drink it. It is not like What? pure. What? It's not pure. Not good? Not good. Because it's dirty? Ah, dirty. იმ კაცმა არ დალიო, ძალიან ბინძურია ამას. მეც არ დავლევო და ჭიქით თქვენ გაგიმარჯოთ. სადა იყო, სად იყო, აუ რა ცუდია, არა მართლა, ტაჩი გინდა? არა. ჩვენი შემდეგი სატრანსპორტო საშუალების დატესტვის დროც მოვიდა, რომელიც იყო ნავი არც თუ ისე სუფთა მდინარეში. How much? How much? Money? 200. 200. Me and him? 200. 200. მოდი, მოდი, მოწი. ეგ არის. Okay. კაკოსავით ვერ ამოვიღე გველი, მაგრამ ნავი მოვწიე ჩვენთვის. Sit down karo. Hello. ნაგვის მდინარეში ჩამოვდივარ ხალხო. მოდი. გემით. მოდი. აუ ოიმე. ოიმე, ოიმე, ნაგავში არ ჩავ. დაჯე, აქეთ დაჯექი ბიჭო, აქეთ. ამას შეხედეთ ხალხო, რა არ გადავარ. ბაჩი, შენი ოცნება სულ არ იყო ეს? კი, ჩემი ოცნება ამიხდა მეგობრებო, ნაგვის მდინარეს მოვადექით. ეს რა? ჩემი ნახე რა ხდება იქ. 20-25-ში სულ ორი ოცნება მაქვს. ერთი არის რომ 250,000 გამომწერზე ავიდე და მეორე იყო ეს და გადაიხადე. How are you my friend? You good? How is life going? რა ხდება ბიჭო რა? How are you? I am fine, thank you. Let's go swim. Yes, it's clean, right? It's beautiful. იმას შეხედე რითი ბანაობთ ბიჭო? ამ წყლით ბანაობს. არ არსებობს. ჩემი კაი. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, თორე მოუკვდები. მაგრამ რო შეგენაცვალე კაცი ხარ. ვა ბიჭო, რა ხდება? მეგობრებო, აქვე მინდა გაგიზიაროთ ჩემი ახალი სტარტაპის შესახებ, რომელსაც დროპერი ქვია. ეს არის ონლაინ მაღაზია, სადაც იყიდება სამოგზაურო ნივთები და თქვენ თუ გადახვალთ, დაათვალიერებთ, თუ მოგეწონებათ რამეს და შეიძენთ, ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი სუპორტი, იმიტომ რომ მართლა პირველი, ესე ვთქვათ, პატარა ბიზნესია და რავი, არ წარმომედგინა თუნდაც 24 წლის ასაკში, რომ უკვე მოვახერხებდი, რომ აი რაღაცა გამერისკა და მეცადა ჩემი საკუთარი ბიზნესი. ამიტომაც თუ ხარ დაინტერესებული, აქ ამოვარდება საიტის ლინკი, აღწერაშიც დაგიტოვებ და მოკლედ ნახეთ. ამ ექსტრემალური აქტივობის შემდეგ რომ მოვიდა გამეგრძელებინა სტრიტ ფუდის ჭამა. You are eating this? No, I am not. You are not. How are you, brother? Fine. What is this? Halwa. Very sweet. Ah, sweet no. This. Dal sabji. Vegetable. Okay, I'll put this here. How much? No need. No need. No much? No more, no more. Thank you, brother. Appreciate. ამას შეხედეთ რა არის ეს? ხელი ძალიან დასრული მაქვს, გადასავლების აღარ არის. მეორე ის მოვხიე ესე. Delicious, bro. Delicious, bro. TBC დაზღვევის იმედზე ვარ, აქ რო რამე მომივიდეს, აქედან თქვენი წამოსაყვანი გავხდები. აა, ჩემი იმედზე არ ვარ. შენ იმედზე არა ვარ. TBC დაზღვევის იმედზე ვარ. ფინანსურად მაინც დამეხმარა, მორალურად დამეხმარებია. Good. Good. ანუ აი ის რო ჩაკვირდა თან რო იცი როგორ აკეთებენ, აი ეგ არის ყველაზე საშინელება, თორე შეიძლება ფსიქოლოგიურად ეგეთი ცუდიც არ იყოს რა, მაგრამ აი ბუზს რო ხედა, აი აქ რო ჭამ. რა მაჭამეთ ეს ძმაო, რა გინდოდა, მიდი გენაცვალე, რა ვიცი ძმაო, მკლავთ მაგის დედაო. ერთ-ერთი ჩემი მიზანი იყო, რომ მენახა ადგილობრივი უნივერსიტეტი. თუმცა ყველაფერი ისე არ წავიდა, როგორც მეგონა. აგე, კი მოვადექით უნივერსიტეტს. ვერ მოვადექით. რანაირი უნივერსიტეტი ეს? ან ვერ გაიქცევი. ეს რა უნივერსიტეტი? მე უნივერსიტეტი ვიცი საბა უნი როა საქართველოს. თავისუფალი ევროპული განათლება, მოგზაურობა, ერასმუს. ეს რა არ ვიცი ძმაო. You study? You here? No. College. College. After college, Sabaoon University come. The best university ever you will see in the world. When you come, text me. How should I go in university? আমি জগন্নাথ বিশ্ববিদ্যালয়ের জগন্নাথ বিশ্ববিদ্যালয় security guard. ამას საბაუნში ქონია დამთავრებული. შემდეგი ტრანსპორტის გამოცდის ჯერის დადგა, რომელიც იყო მატარებლის თავზე. ეს იყო ჩემი ოცნება, რის გამოც ბანგლადეშში ჩამოვედი. თუმცა სამწუხაროდ სეზონის არქონლობის გამო ეს ოცნება გადამედო. აუ რა ჩამოხსნეს? მაგრამ გული გამისტა, რომ წასულიყავ გული არაფერი ხელი მოდა. რა მაგაცოჭე? ეს ოცნება ბანგლადეშში ვერ ავისრულე, თუმცა ამაზე არ ვნერვიულობდი, რადგან მთელი ცხოვრება წინ არის. ამასობაში კი ჩემი ბოლო, ყველაზე ბინძური სტრიტ ფუდის დაგემოვნების დრო დადგა. აი ესეთი რაღაცეები შეგხვდებათ, ნაგავი არც ერთ არაა თითქმის და მართლა ანუ ესე ცხოვრობენ. ყველგან ეს აი ზოგი ნაგავს აგროვებს იქაც. Goodbye my lover, goodbye my friend. ამ ყველაფერზე კი ჩემი მეგობრის დაბადების დღე გამახსენდა და გადავწყვიტე ბანგლადეშიდან მიმელოცვა. მახალისებს ეს მზიანი და არის მოულოც. Say happy birthday to my friend. Happy birthday, happy birthday. ნახე ჩემო ძმაო, აგე ხალხი შევკრიბეთ. არ ისმის, მაგრამ აქ მთელი ბანგლადეში გილოცავთ, გავარ ძმაო. ხედავთ? ანუ ჩემი მობინექსი რო აქაც იჭერს. აა როგორ ჩაჯდა. სადღაც გადაკარგულშიც მობინექსის ინტერნეტი მუშაობს. აქ რანაირად მუშაობს მართლა უკვე ამეტანია. და თუ თქვენ ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, თქვენ გექნებათ 15%-იანი ფასდაკლება. One. თუ კაი, ამას არ შეიძლება. How much? ეს რა Thank you very much. What's the name? Salmoni. სალმონი. სალმონი. მეხუთე street food-ი უნდა დავაგემოვნო. რატო უნდა დავაგემოვნო? კარგი კითხვა. ტიკტოკერს ხო ამოჭრით მერე. ნახვები ხო მომემატება. სიმართლე რო გითხრათ, მხოლოდ ნახვების გამო არ ვაკეთებ ამას. ამას ვაკეთებ გამომწერების გამო. მე დანახვები, მე გამომწერები. 200,000 ამიყვანეთ ხალხო. კუბოში ჩავალ დავისვენებ 8 დღე. არავინ არ გეცოდეს, ხო? შენ იქ შენც დაისვენებ შენ ჩემო. დაისვენებ აბა რა იქნები იქ კუბოში რო დიდ სახლს. მეგობრებო, მიწა ვისაც გაქვთ მოგვწერეთ 8 დღე უნდა ჩავიდე. იქვე იქნები თქვენც დამხედავთ ხოლმე რაღაცა. აჩისი იქნება. შეიფარებ სახლს. აი. აბა გადაითვე გდო? თუ გადავრჩი ვიდეო იქნება 8 დღიანი, თუ ვერ გადავრჩი. მთელი ბანგლადეში ჩამივიდა კუჭში. ყველას ერთ და იგივე გემო როტო აქ რაღაცა მოდი შარჩი. ბანგლადეშურია? აი ბანგლადეშში ჩადის და ბანგლა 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 აი იმას ყვირია რა იქ რო გარეთ რო ყვიროდი. არის ბანგლა! და მაინც რა არის ეს გარიმო? საკითხავი აი ეს არის.